ახალი ექვსე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. 29 მარწმუნდიდი საავადმყოფოში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის ოჯახი სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნას აპროტესტებს. დასკვნის მიხედვით ტაბიძე ბიოლოგიური სიკვდილით გარდაიცვალა. გარდაცვლილის ოჯახი ტრაგიკულ ისტორიას ზურდიდის პოლიციას უკავშირებს. მათი თქმით, ტაბიძე პოლიციაში სასტიკად სცემეს, შედეგად აფხაზეთიდან დევნილი 24 წლის ბადრი ტაბიძე ზურდიდის საავადმყოფოში ქალატვინის მძიმე ტრავმით გარდაიცვალა. დაღუპულის ოჯახი დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს. ამ ექსპერტიზის მასწერია, რომ წამოვიდა ბავში ზუგდიდის მიმართულებით, სადაც იპოვე ჩემი შვილი, არც ერთი სხლი ხო არ ყოფილა, არაფერი იქ არიო, წაქცეულიო. აი ასე ექსპერტის დასკვნა. ექსპერტის დასკვნა კიდე არ არის, ეს არის ჩვენი გამომძიებელის მითითებით ყველაფერი დაწერილი. სიუჟეტს ამ თემასთან დაკავშირებით 9 საათიან გამოშვებაში შემორთავაზებ და კიდევ ერთი თემა, რომელზეც მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ წარმოებაში მიიღო ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული ბაკურ ტიღურაძისა და მისი ოჯახის სარჩელი. ბიზნესმენი სამართალდამცველებმა 2010 წლის 13 ივლისს ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. თბილისის საქალაქო სასამართლომ ის დამნაშავეცნო და 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ტიღურაძის საქმე ევროსასამართლოში შესაძლოა საქართველოს წინააღმდეგ ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან საქმედ იქცეს. საქართველოში ვერ მივახციეთ სამართალს, სიმართლე მინდა გითხრათ, რომ მაინც რაღაც იმედი მქონდა, ეხლა უკვე ამ სასამართლოს, ევროსასამართლოს იმედი ძალიან მაქვს. ადვოკატებს არ მიუწოდებოდათ ხელი საქმის მასალებზე სრული მასშტაბით. და შესაბამისად ამითი დაირღვა ევროპული კონვენციის 34-ე მუხლი. ნუ გადააყენებთ დამნაშავეს გაუშვით ციხეში. ეს მოწოდებები ისმოდა დღეს პარლამენტის შენობასთან. არც ის მონაწილეების სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმრების გარდაცვალების გამო მინისტრის ხათუნა კალმახელიძის თანამდებობიდან გადადგომას და პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ. არც ეს სოციალური ქსელის ფეისბუქის მეშვეობით დაიგეგმა. მონაწილეების განცხადებით მომავალი კვირისთვის დაგეგმილია მასშტაბური აქცია ლოზუნგით „შეწყდეს პატიმართა წამება“. მომავალ აქციებში არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა ახალგაზრდული მოძრაობები ჩაერთვებიან. საბოლოო ჯამში წელს უკვე 153-154 ადამიანია გარდაცვლილი. აქედან გამომდინარე, აუცილებელია, რომ დადგეს, რა თქმა უნდა, სასჯელ აღსრულების მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი, როდესაც ამდენი ადამიანი იხოცება საპატიმროში, მან ნამდვილად უნდა აგოს პასუხი. მე მჯერა, რომ ერთხელ სამუდამოდ დამთავრდება ეს ხარაზმი საქართველოში და ეს ადამიანები აუცილებლად აგებენ კანონის წინაშე პროცესს. ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვენ დემოკრატიული მოძრაობაშიც. მოძრაობის წევრების თქმით, კალმახელიძემ საქართველოს კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც მან რამდენიმე დღის წინ გლდანის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის დაღუპვის მიზეზი ყოველგვარი ექსპერტიზის დასკვნის გარეშე დაამხილა. დემოკრატიული მოძრაობა ასევე გლდანის მერვე საპყრობილეს უფროსისა და ადმინისტრაციის ყველა თანამშრომლის მიმართ დაუყოვნებლივ საქმის გამოძიებას ითხოვს. არის ზურაბ დელიანიძე, ვითომდა გარდაიცვალა ვენერიული დაავადებით. რაც პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუციური უფლების დარღვევა, როგორც უკვე აღნიშნე პირადი საიდუმლოების დაცვის შესახებ, და იგი ასევე მოიცავს მთელ რიგ ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლებრივ დარღვევებს. საშალ აღსრულების მე-17 დაწესებულებაში შექმნილი წინააღმდეგობის მოძრაობა 6 მაის პოლიციის დღეს შიმშილობას აცხადებს. წინააღმდეგობის მოძრაობაში ის პატიმრები არიან გაერთიანებული, ვინც ადამიანის უფლებადამცველების აზრით პოლიტიკურ პატიმრებად მიიჩნევა. მათ შორის არიან თემურ ჟორჟოლიანი, ვახტანგ მაისაი, ლევან გოდიჩაიშვილი და მელორ ვაჩნაძე. 6 მაის არციაში სულ 10 პატიმარი მონაწილეობს. შიმშილობის არციისთვის წინააღმდეგობის მოძრაობას 5 დღე აქვს არჩეული. ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადების დღე, პოლიციის დღე, დამოუკიდებლობის დღე 7 ნოემბერი და ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე. ხვალ ლევან გოგიჩაიშვილი და 10-მდე პოლიტპატიმარი იწყებენ შიმშილობას რუსთავის ნომერ მეორე საპყრობილეში. დღეს უკვე მე-17 საპყრობილე ქვია გადაარქვეს სახელი ამ საპყრობილეს კონკრეტული მოთხოვნებით, რომ საქართველოში არაპოლიციურ სახელმწიფოს, საქართველოში დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრებისათვის იწყებენ ამ შიმშილობას და კიდევ ერთხელ მეორებ აპროტესტებენ ნულოვან ტოლერანტობას, რომელიც 2004 წლის 31 მარტს სააკაშვილმა პარლამენტში გამოცდილის დროს გამოაცხადა.
ერევანში მიტინგზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ფუშტების აალების მიზე სპეციალური საგამოძიებო ოპერატიული ჯგუფი ადრენს. აფეთქება სავარაუდოდ უსაფრთხოების წესების დარღვევამ გამოიწვია. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით ფუშტები არაალებადი ინერტული გაზის ნაცვლად ფეთქებად საშიში ნივთიერებით იყო დაბერილი. ამის გამო კი სიგარეტის ნამწვმათი აალება გამოიწვია. სენის სიახლოვეს შეტრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო. ინციდენტის შედეგად დაშავდა 150-ზე მეტი ადამიანი, მათ სხვადასხვა ხარისხის სხეულის დამწვრობა მიიღეს. დაზარალებულები საავადმყოფოში ქვეყნის პრეზიდენტმა სერჟ სარქისიანმა მოინახულა. ხოლო სომხეთში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ქვეყანაში ერთ წოდებული სიჩუმის დღეა. სომხეთის ცესტრომ უკვე დაარეგისტრირა არჩევნებში მონაწილე 8 პარტია და ერთი პარტიული ბლოკი. მეხუთე მოწვევის საპარლამენტო არჩევნებს 647 საერთაშორისო და 31000 ადგილობრივი დამკვირვებელი დააკვირდება. როგორც მოსალოდნელია, ხოლო არჩევნებზე ბრძოლა მმართველ სომხეთის რესპუბლიკურ პარტიასა და მის ახლანდელ კოალიციურ პარტნიორს, აყვავებულ სომხეთს შორის გაიმართება, რომლის სათავეში ყოფილი სპორტსმენი გაგიკ ცარუკიანი დგას. საფრანგეთის არჩევნებამდე კი რამდენიმე საათი რჩება. პრეზიდენტობის სოციალისტი კანდიდატი ფრანსუა ოლანდი დღეს ცენტრალური საფრანგეთის პატარა ქალაქ ტულეს მოსახლეობას შეხვდა. ფრანსუა ოლანდი გამარჯვებაში დარწმუნებულია, თუმცა ამ მრჩევლებთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ნერვიულობს. ხვალ მეორე ტურის არჩევნებში ერთმანეთს მოქმედი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი და სოციალისტების ლიდერი ოლანდი დაუპირისპირდებიან. პირველ ტურში ოლანდმა სარკოზს 1%-ით მოუხმო. Very important for me to have გამარჯვების მოლოდინში ნერვიულობ და ვღელო. ტურეს მოსახლეობას არასდროს მოვაკლდები. თუ დავმარცხდი მათ, მაინც აქვეყოლები და თუ ამირჩიეს, უფრო ხშირად ვიქნები მათთან. საქართველოს საჯარო საქმეთა სამინისტრო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში დამკვირვებლის სტატუსით საერთაშორისო ორგანიზაციების მოწვევას განაგრძობს. სამინისტროს ინფორმაციით, რიგოლ ვაშაძემ ოფიციალური მოწვევა გაუგზავნა სუამის საპარლამენტო ასამბლეას და დემოკრატიული სახელმწიფოების თანამეგობრობას. აპრილის თვეში მოსაწვევები მიიღეს სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტებმაც. მოსაწვევებში ხაზგასმულია საქართველოს მზადყოფნა, მოიწვიოს რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებლები როგორც წინა საარჩევნო, ისე საარჩევნო პროცესებზე დამკვირვების უზრუნველსაყოფად. 26 მაისს ქუთაისში გასამართ პარლამენტის ხდომას ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. დამოუკიდებლობის დღეს პირველ საპარლამენტო ხდომას ქუთაისში გურამ ჩახვაძის გარდა არცერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ დაესწრება. როგორც ოპოზიციაში განმარტავენ, საპარლამენტო ადგილი ჯერ ისევ თბილისია და 26 მაისს ისინი თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში იმყოფებიან. ის რომ ხარაჩოებში დაუსრულებელ შენობაში პრეზიდენტი თავის გუნდს მიერეკება მხოლოდ იმისთვის, რომ 26 მაისს დატრიალებული ტრაგედიიდან გამომდინარე შედეგებზე პასუხისმგებლობა აიცილოს, რასაც შარშან ქონდა ადგილი. ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ხელი შემწყობი გარემოება და ფაქტორი ვერ ვიქნებით. ქუთაისში თუ ჩატარდება პარლამენტი, ამას ბიურო გადაწყვეტს, მაშინ მე ვიქნები როგორც პარლამენტარი ვიქნები პარლამენტში. ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის ჩავარდნა შესაძლოა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფარქტის მიზეზი გახდეს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრისას განაცხადა. მიხეილ სარკაშვილი თვლის, რომ მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებული პრობლემები ბევრ ადამიანს თანამდებობის დაკარგვის ფასად დაუჭირდება. ქუთაისის ქალიშვილი უკვე ის დაგვიფინანსეს ისაც, ნუ რას უკაცრავა. ქუთაისში დამკვირვებელი შენებლობა გვაქვს და პარლამენტი რო არ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილის ინფარქტი დაემართოს ან რომელიმე და კიდე ბევრი თავის ბევრ ადამიანს ბევრი ადამიანმა თანამდებობი და თავის დაკოს ამაზე პასუხი, მაგრამ ნუ უნდა დარბაზია დასამთავრებელი და გარშენან ხა მთიან პარლამენტს კი დაჭირდება. ქართული ჭაღებით აღფრთოვანებული ტრამპი და ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების დასაღები საქართველოსთვის. მიხეილ სარკაშვილმა ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრაზე იმ ძირითად მიზეზზე ისაუბრა, რამაც შესაძლოა ევროკავშირთან ნატოს საქართველოსთან გაწევრიანება მოანდომოს. პრეზიდენტი თვლის, რომ ქართული აღმშენებლობა ევროინტეგრაციის პერსპექტივებს ზრდის. მიხეილ სარკაშვილი ბათუმის პალმების განათებით ამერიკელი მილიარდერის გაოცებაზე საუბრობს და ამბობს, რომ ტრამპი მსგავსი ანალოგის გაკეთებას ფლორიდასა და კალიფორნიაში გეგმავს. ტრამპმა რომ დაინახა ჩვენი პალმების განათება, სასწრაფოდ გაგვაგზავნია 500 ბროშურა უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის ფლორიდაში და კალიფორნიაში. და ლუსტრაზე პირი გააღო და ამავდროულად. ასე რომ გაუკვირდა ძალიან, თუ ჩვენ ვიქნებით ძალიან წარმატებულები, ვერავინ აღარ უკრავს ხელს, აი ვიძახთ ნატო, ევროკავშირი. თუ ჩვენ ეს ყველაფერი დავამთავროთ, რომელმა ნატომ და ევროკავშირმა უნდა თქვა საქართველოს უარი? შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ. ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტელეაპარატურის საბუთების დეკლარირების გამარტივებულ პროცედურას 15 წუთის ნაცვლად მთელი დღე დასჭირდა.
პრიგოჟინ ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე აპარატური დატვირთული ავტომობილის სარდადასახადო შემოსავლების სამსახურისა და ძალოვანი უწყებების თანამშრომლებმა 9 საათის მანძილზე დააყოვნეს. მეცხრე არხის სატელევიზიო დანადგარების დაზიანების არაერთი ფაქტის შემდეგ სატვირთო მანქანაზე გარე ფიზიკური ზემოქმედებისგან დაცვის მიზნით ჩვენი გადამღები ჯგუფის სასაზღვრო პუნქტს გარე პერიმეტრიდან უწყვეტ რეჟიმში აკვირდებოდა. ხანძრების შეფერხების შემდეგ ტვირთი გვიან ღამით თბილისში ჩამოვიდა, სადაც მისი გამბაჟება მოხდება. Кари рамодениме уцхо манкана шесули периметрзе дабурул минебиани შეიძლება спецсамсахорების манкана არ არის გამორიცხული ვიქ რაღაც გონიზებები ხდებოდეს როგორც არაერთჯერ მოხდარა და დამწვარა ჩვენი კუთვნილი ტვირთები არ არის გამორიცხული ეს ახლა ხდებოდეს ზუსტად ამ წუთებში мне тоже это было неприятно ძალზე უსიამოვნო იყო მთელი ამფრის მანძილზე აყოფნა პატარკაციშვილის ოჯახს მთაწმინდის პარკი დაუბრუნეს. ბადრი პატარკაციშვილმა მთაწმინდის პარკი 49 წლიანი იჯარით აიღო და მის რეკონსტრუქციაში 25 მილიონი დოლარი დააბანდა. 2007 წელს ნოემბრის ცნობილი მოვლენების დროს ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ ბიზნესმენს გარკვეული დარღვევები აღმოაჩინეს, რის გამოც მას იჯარის უფლება ჩამოერთვა. რამდენიმე თვეში სასამართლომ პატარკაციშვილის ჩვენებას ყადაღა დაადო. რამდენიმე წლიანი სასამართლო პროცესი მორიგებით დასრულდა. შეთანხმების თანახმად პატარკაციშვილის ოჯახი მთაწმინდის პარკს ფლობელ კომპანია რატის ჩადებულ ინვესტიციას საუნაზღაურებს. ქართულმა პარტიამ ეროსი ჭიწმარიშვილთან ურთიერთობა გაწყვიტა. პარტიაში ადასტურებენ, რომ ბოლო 4 თვის მანძილზე ჭიწმარიშვილს პარტიასთან არანაირი ურთიერთობა არ ჰქონია. ქართული პარტია 2010 წელს ირაკლი ურხუაშვილმა, ეროსი ჭიწმარიშვილმა, ლევან გაჩეჩელაძემ და კოკა გუნცაძემ ჩამოაყალიბეს. ჭიწმარიშვილამდე პოლიტიკური ჯგუფი გაჩეჩელაძემ და გუნცაძემ დატოვეს. რაც შეეხება ირაკლი ურხუაშვილს, მის მოძრაობაში აცხადებენ, რომ ქართული პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადებას და აღიარებითი ჩვენების ვიდეო მასალას ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 51 წლის როლანდ ხურცილავა, რომელმაც რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზურდიჩში ასაფეთქებელი ნივთიერება გადმოიტანა. განდაში ზურდიჩში გუშინ დილით გამოცხადდა. რაიონული პროკურატურის დაცვის თანამშრომლებმა უცნობი დააკავეს, რომელმაც შენობის წინ შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პარკში აღმოჩენილი ასაფეთქებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციების სამმართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. ძველი ნაცნობი ვიცე-პოლკოვნიკი ვასილ ვასილიძე ჩემთან სახლში მოვიდა და საქმის გაკეთება შემომთავაზა. მან ავტომობილში ჩამისვა და მითხრა, რომ ზუგდიდის პროკურატურა უნდა აგვეფეთქებინა. მე არ დავთანხმდი. ვიცე-პოლკოვნიკმა მითხრა, რომ კარგად დაუფიქრებულიყავი და 80,000 რუსული რუბლი შემომთავაზა. უარი უთხარი, ამის შემდეგ ის ჩემთან მეორე ჯერ მოვიდა და დავთანხმდეს. მე წავედი ზუგდიდში პროკურატურისკენ, რა დროსაც დამიჭირეს. ეთერშია ახალი ექვსე. გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფმა თბილისის შემოვლითი რკინიგზის მშენებლობისგან გამოწვეულ პრობლემებთან დაკავშირებით არცია ბრიფინგი გამართა. თავმჯდომარის ლაშა ჩხარტიშვილის განცხადებით რკინიგზის მშენებლობა გარემოს აბინძურებს და ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. მისივე თქმით, მშენებლობას უკვე შეეწირა ყოფილი ბავშვთა ორთოპედიული სანატორიუმის ისტორიული ბაღი. მოიჭრა 200-წლიანი მუხა და 1 არყისხე. გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის წარმომადგენლები ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ხელისუფლებას ხეების გაჩეხვის შეწყვეტას თხოვენ. აქ თითოეულ ხეს, აქ სხვა დატვირთვა, ისინი არის ბუნების ძეგლი და ასეთ სტატუსს ატარებდნენ კიდევაც, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლება სამწუხაროდ ამას არაფერს დაგიდებს, თუმცა მოსახლეობა აპირებს ბრძოლას ბოლომდე და გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის ასევე ვიქნებით მათთან ერთად. მოდის მტვერი მოსახლეობაში, ბავშვები ვეღარ გამოდიან გარეთ ეზოებში სათამაშოდ. ეს ბაღი, ეს სკვერი იყო ერთადერთი წყარო, რომელიც ასუფთავებდა ამ ჰაერს და ამ ბაღსაც ანგრევენ ახლა და იქნება აქ ბუღი არის, მთელი ზაფხული ვერ გამოვდივართ გარეთ. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ზესტაფონის ფეროშედადნობი თარხნის მიერ ფილტრების დაყენებაზე მონიტორინგის განხორციელებას ითხოვს. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ფეროში ფილტრების დაყენება 10 მაისიდან დაიწყება. ეკოლოგები გარემოს დაცვის სამინისტროს დაყენებული ფილტრების ხარისხის შემოწმებას თხოვენ. დღესვე მჟავანაძემ საზოგადოება ზესტაფონის ტელევიზიის არგოს ყოფილი თანამშრომელი წარუდგინა. ფერაძემ თარხნიდან გარემოში მავნე ნივთიერებების გაფრქვევა დააფიქსირა. გავრცელებული კადრების შემდეგ ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. მოუწოდებთ გარემოს დაცვის სამინისტროს და ყველა შესაბამის უწყებას მონიტორინგი გაუწიოს ფილტრების დაყენების პროცესს. ვინაიდან არ არის გამორიცხული დაყენდეს უხარისხო ფილტრები და კლავაც მოიწამლოს მთლიანად ზესტაფონის მუნიციპალიტეტი. ჩემ გადავდგმულ ნაბიჯებს მე არ ვნანობ დღესდღეობით, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქში ფაქტიურად არც ბავშვი, არც მოხუცი, არც უბრალოდ გაძლება აღარ შეიძლება ასეთ შემთხვევაში. ჩვენ არ ვიყავით ქარხნის გაჩერების
მომხრე, არ ვიყავით რაიმე პოლიტიკურ აქციებში ამის გადასვლის მომხრე, მაგრამ ჩვენ გვინდოდა უბრალოდ სუფთა ჰაერი. ლეიბორისტების მორიგი განცხადება მათი თქმით ჯანდაცვის სფეროს შინაგან საქმეთა სამინისტრო აკონტროლებს. ამის შესახებ ლეიბორისტული პარტიის მდივანმა სოსო შატბერაშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. შატბერაშვილის თქმით ხელისუფლების დანიშნული მანდატურები ექიმებს აკონტროლებენ. როგორც სოსო შატბერაშვილი ამბობს, ექიმებს ასევე აუგზავნეს პაციენტებთან სატელეფონო კონსულტაციები. აი მე თქვენ მინდა წარმოგიგინოთ ქვითარი, 60-ლარიანი ქვითარი, რომელიც ამას წინათ ერთ-ერთ ავადმყოფს გადაახტევინეს მარტო იმისათვის, რომ საავადმყოფოში შესულიყო. ექიმსა და ავადმყოფს შორის დგას პეცნაზი და სრული კონტროლის ქვეშ ამყოფებს ავადმყოფებს და ექიმებს და ამას შეახტევინეს ფულს. უმუშავრობის პრობლემებზე ისაუბრა დღეს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრმა გურამ ჩახვაძემ. ედპს ლიდერი ნაძალადევის რაიონის მოსახლეობა შეხვდა და პარტიის პრიორიტეტები განიხილა. ჩახვაძემ სამედიცინო დაზღვევებზეც ისაუბრა, მისი თქმით დღეს დაზღვევა შერჩევით ხდება, რაც არ არის სწორი. პარტიის წევრი მოსახლეობას დასაქმებას პირდება. ედპს მსგავს შეხვედრებს თბილისის სხვა უბნებშიც აპირებს. ჩვენი განახლებული პროგრამი სახელმწიფო უზრუნველყოფს უმშევრობის დაზღვევას, თითოეული მოქალაქე, უმშევარი მოქალაქე მიიღებს ფულად დახმარებას, გაივლიან პროფესიულ გადამზადებას უფასოდ, რა თქმა უნდა, ეს სააგენტო უზრუნველყოფს და სააგენტო არის პასუხისგებელი. იტალიაში ავარიის შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. უბედური ავტოსარძაო შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთით, ქალაქ პადუასთან მოხდა. ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა, რძის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ამობრუნდა. ავტობუსით 23 პენსიონერი პოლიციელი მგზავრობდა. ისინი ვენეციასთან ვეტერანების ყოველწლიურ შეკრებაზე მიდიოდნენ. ერთ-ერთი ვერსიით ავარიის გამომწვევი მიზეზი სავარაუდოდ სიჩქარის გადამეტება გახდა. საზარელი მკვლელობა მექსიკაში შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს 23 გვამი იპოვეს. 9 ადამიანი ჩამოხრჩობილი იყო, დანარჩენებს კი თავი და სხეულის სხვადასხვა ნაწილები ჰქონდა მოჭრილი. გვამებს ქალაქ ნევოლადეროს მუნიციპალიტეტთან ახლოს მიერგნეს. სამართალდამცველების ვერსიით მკვლელობა ნარკომოვაჭრების კრიმინალურ გარჩევას უკავშირდება. სირიაში არეულობა გრძელდება. ოპოზიციის მტკიცებით სამთავრობო ძალებმა ქალაქ ალეპოში მშვიდობიანი მომიტინგეები დახვრიტეს. შეტაკების შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. ბაშარ ასადის დადგენილი რომის მოთხოვნით ქალაქის ცენტრში რამდენიმე ასეული დემონსტრანტი იყო შეკრებილი. იაპონიაში ბოლო მოქმედ ბირთულ რეაქტორს ხურავენ. შარშანდელი დამანრეველი მიწისძვრის შედეგად ატომურ ელექტროსადგურ ფოკუსიმა ერთზე მომხდარი ავარიის შემდეგ იაპონიის ხელისუფლებამ გადაწყვიტა დროებით უარი თქვას ბირთულ ენერგიაზე. რეაბილიტაციის მიზნით ეტაპობრივად დაიხურა არსებული 54 რეაქტორი. ბოლო 40 წლის მანძილზე ბირთულ ენერგიაზე ქვეყნის ელექტრომომარაგების 30% მოდიოდა. პარალელურად ტოკიოში ანტიბირთული აქცია მიმდინარეობს. დემონსტრანტები ქვეყნის ხელისუფლებას მოუწოდებენ საბოლოოდ თქვას უარი ატომურ ენერგიაზე. კონსერვატორი ბორის ჯონსონი ლონდონის მერი მეორედ გახდა. ჯონსონმა არჩევნებში პრემიერ-მინისტრის დევიდ კამერონის პარტიის წევრი კევინ ლიმფსტონი დაამარცხა. არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე ჯონსონი BBC-ს სტუდიას ჩაერთო. გადასახადებთან დაკავშირებით ჟურნალისტის დასმულმა შეკითხვამ ლონდონის მერი წონასწორობიდან გამოიყვანა და პირდაპირ ეთერში შეიძინა. What's this about an outburst on the campaign trail today? Well, Boris Johnson was asked today about a story I... Oh, you've got to get this on the air. Come on. This is the most important thing. Stuff Donovan is f***. დაღესტანში გლობის დღეა. გუშინ მომხდარი ორმაგი ტერორის შემდეგ 20-მდე ადამიანი დაიღუპა და 100-ზე მეტი დაშავდა. ამ დროისთვის ყველა დაღუპულის ვინაობა ცნობილია. გარდაცვლილებს შორის 12 პოლიციელია. მახაჩკალას გარეუბანში პოლიციის პოსტზე თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთრეს. კრიმინალისტების განცხადებით ტერორი მამაკაცმა და ქალმა მოაწყვეს. იულია ტიმოშენკო უკრაინაში მკურნალობაზე დათანხმდა. 8 მაისს ექსპრემიერს ხარკოვის ცენტრალურ საავადმყოფოში გადაიყვანენ, სადაც ის გერმანელი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იქნება. ბერლინიდან ჩამოსულმა სპეციალისტებმა ტიმოშენკო ხარკოვის კოლონიაში გუშინ მოინახულეს. უკრაინაში მკურნალობაზე ექსპრემიერმა თანხმობა მასთან მისულ გერმანელ ექიმებს მისცა. იულია ტიმოშენკო ციხის ბადრარ ცემაში ადანაშაულებს და პროტესტის ნიშნად უკვე მეორე კვირაა შიმშილობს. ექსპრემიერის ოჯახის წევრების განცხადებით მისი სიცოცხლე საფრთხეშია. ტიმოშენკოს მხარდამჭერებმა სოლიდარობის ნიშნად კიევში კარვები დაშალეს და შიმშილობა გამოაცხადეს. ჩინეთში მაშველებმა 2 წლის ბავშვი გადაარჩინეს. პატარა ბიჭუნა ქუჩაში თამაშობდა, რა დროსაც ფეხი ტროტუარსა და საკანალიზაციო ჭაშ შორის მოხვა. ბავშვის გადასარჩენად მაშველებმა საკანალიზაციო ჭის ბეტონის სარქველი დაანრიეს და 2 წლის ბავშვი უსაფრთხო დამოიყვანეს.
ნაწარმოების აუქციონზე ომის შემდგომი და თანამედროვე მხატვრების ნამუშევრებს გამოიტანენ. როტროს კლეინის, პოლოტის და რიხტერის ძვირადღირებული ტილოების შეძენის შესაძლებლობა მსურველებს 8 მაისიდან ექნებათ. კრისტის აუქციონზე წარმოდგენილ ნამუშევრებში ყველაზე ძვირადღირებული მარკ როტკოს ნახატი სახელწოდებით ნარინჯისფერი წითელი ყვითელია. ექსპერტების შეფასებით მისი ფასი 35-დან 45 მილიონ დოლარამდე მერყეობს. მომდევნო ძვირადღირებული ნამუშევარი იუკლეინს ეკუთვნის, მას ცეცხლი ნომერი 1 ჰქვია. Truly the greatest. კლეინის რეტროსპექტიული ნახატები მრავალი წიგნის გარეკანს ამშვენებს. ის უდიდესი ფანტაზიის მქონე მხატვარი იყო. კლეინი 34 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა და ეს მისი ბოლო ნამუშევარია. მისი მეუღლე ამ ნახატს მხოლოდ კლეინის შემოქმედების მწერლად კი არ მიიჩნევს, არამედ ფიქრობს, რომ მასში ავტორმა მთელი სული ჩადო. ცეცხლი ნომერი 1 30 მილიონ დოლარადაა შეფასებული. აუქციონზე აგრეთვე წარმოდგენილია ამერიკელი მოქანდაკის ალექსანდრე კალდერის მეორე მსოფლიო ომის დროს შექმნილი ქანდაკებები. მათი ფასი 6-დან 12 მილიონ დოლარამდე მერყეობს. 20 მილიონ დოლარად შეაფასეს ჯექსონ პოლოკის ნომერი 28-1951. უილიამ დე კუნინგის უსათაუროს ღირებულება კი 8-დან 12 მილიონ დოლარამდე მერყეობს. 10-15 მილიონ დოლარს ვარაუდობენ გერმანელი მხატვრის გერჰარდ რიხტერის აბსტრაქტული ტილოების შეფასებისას. კრისტის აუქციონის თანამედროვე ხელოვნების დეპარტამენტის ხელმძღვანელს იმედი აქვს, რომ მომავალ კვირაში მსოფლიოდან მრავალი დაინტერესებული მყიდველი ეწვევა. ქართველ კომპოზიტორ ნონო დუღაშვილს ფილარმონიასთან ვარშავაში დაუხსნეს. ვარშავის საზეიმო გახსნას წინ უძღოდა კონცერტი, სადაც ქართველმა მომღერლებმა ავტორის მუსიკა კიდევ ერთხელ ააშღერეს. არაერთი პოპულარული სიმღერის ავტორის ვარსკვლავის გახსნას წინ გრანდიოზული კონცერტი უძღოდა, რომელშიც სხვადასხვა თაობის მომღერლები მონაწილეობდნენ. შემსრულებლებმა ქართველი კლასიკოსი პოეტების ლექსებზე შექმნილი სიმღერები კიდევ ერთხელ ააჟღერეს. თბილისის მერის კულტურის სამსახური უკვე წლების მანძილზე ახორციელებს სხვადასხვა საიუბილეო ღონისძიებების დაფინანსებას. დღევანდელი საღამო ცეცხლება ქალბატონ ინონის შემოქმედებიდან 25 წლის საიუბილეო თარიღს. ბედნიერი ვარ, რომ როგორც მომღერალმაც მივიღე დღეს მონაწილეობა. ძალიან ჩემთვის საყვარელი სიმღერით მე თბილისის მოთრფიალე ვარ. ნონო დუღაშვილმა პირველი ნაწარმოები 5 წლის ასაკში შექმნა. საესტრადო სიმღერების გარდა მას დაწერილი აქვს საფორტეპიანო, სავიოლინო და საორკესტრო პიესები. აგრეთვე შექმნილი აქვს მუსიკა ფილმებისთვის და თოჯინური თეატრის დადგმებისთვის. კონცერტზე კომპოზიტორმა საკუთარი რეპერტუარიდან რამდენიმე სიმღერა თავადაც შეასრულა. ძალიან მიხარია, რომ ეს დღე შედგა, ვარსკვლავიც იხსნება და რა ვიცი, უსურვებს საქართველოს, რომ ასეთი ადამიანები ყოფილიყვნენ და მომავალ ახალთაობაში კიდე ყოფილიყვნენ ნონო დუღაშვილები, იმიტომ რომ ეს ქალბატონი არის საქართველოს გული. კომპოზიტორის შემოქმედებით მას აღამო აპლოდისმენტების ფონზე ჩაიარა. თბილისის საკონცერტო დარბაზს კი კიდევ ერთი ვარსკვლავი შეემატა. ვეღარაფერს ვამბობ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი ყურადღებისთვის. ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება, რომ თქვენი ახალგაზრდებს ხედავა და რომ თქვენ გაინტერესებთ ქართული სიმღერა. ეს იყო ჩემი მიზანი მთელი ცხოვრება. და ბოლოს კათოლიკოს პატრიარქის ფოტოების გამოფენა წმინდა ადრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში. ფოტოექსპოზიცია უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის დაბადებიდან 89-დან 95 წლის თავს მიეძღვნა. გამოფენის შემდეგ მეოცე საუკუნის 80-იანი წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეები დაიხსენეს. ქართულ უნივერსიტეტში კათოლიკოს პატრიარქის ფოტოების გამოფენა მისი დაბადებიდან 80 და აღსაყდრებიდან 95 წლის თავს მიეძღვნა. გვინდოდა რომ დაგვესწრო ყველასათვის და აი ამით დაგვეწყო დღევანდელი ღონისძიება, რომელიც ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ბატონ ზურაბ ჭავჭავაძის ხსოვნას ეძღვნება. უნივერსიტეტის გოგონათა გუნდი ანთილიოსი წმინდა ღმერთოს გალობით შეეგება პატრიარქს და ღონისძიების მსვლელობისას რამდენიმე ხალხური სიმღერა შეასრულა. კამპანიის შემდეგ მეოცე საუკუნის 80-იანი წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეები გაიხსენეს. სასულიერო პირებმა, მეგობრებმა და თანამოღვაწეებმა მათი ცხოვრებისა და დამსახურების შესახებ უფრო ვრცლად გააცნეს შეკრებილ საზოგადოებას. მე ხედავთ ამდენი ხნისა 23 წელი უკვე. მამა არ არის, მაინც სამხელა სიყვარული და ამდენი სიტყვა მოდის ამ ადამიანებისგან. ასევე ნაჩვენები იყო რეჟისორ ირაკლი პაპავას დოკუმენტურ პუბლიცისტური ფილმი „ნათელი იგი“, რომელიც ჭავჭავაძეების მოღვაწეობას ასახავს. ღონისძიების ბოლოს კათოლიკოს პატრიარქი სიტყვით გამოვიდა და დარბაზში შეკრებილი საზოგადოება დაალოცა. ბატონი ნიკო და ზურაბი
იყვნენ ის სულიერი ტაძრები, რომელიც სავსე იყვნენ მადლითა და სიყვარულითა. მე დიდი სიყვარულით ვიხსენებ ორივეს და ლოცულობ მათვის. ღმერთმა დალოცოს, გაახაროს და ნათელში ამკუხოს მათი სულები. ამინ. ამ დროისთვის სულაც ეს იყო დღის მთავარი თემები, თეთრში 9-ზე დავრუნდებით დროებით.